რუსეთში ქართველთა კავშირის ხელმძღვანელი მიხეილ ხუბუტიას სამართალდამცველ ორგანოებს მიმართავს საფთანდო ვადუაშვილის მკვლელობის საქმე, სადაც სოსო პავლიაშვილის გვარი ფიგურირებს ობიექტურად გამოიძიონ. ფრაზა განცხადებიდან, თუ ქართულ სამართალდამცველებს კომპეტენციის ფარგლებში უჭირთ სიმართლის დადგენა, ჩვენ მზად ვართ გადავიხადოთ იმდენი, რამდენიც დასჭირდება რეალობის დადგენას და ამით ჩავხდოთ საქმეში თუნდაც საერთაშორისო გამომძიებლები დეტექტივები, რამე თუ დაინტერესებულნი ვართ სიმართლის დადგენით, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და გთხოვთ გაიზიაროთ ჩვენი თხოვნა, ნათქვამია ხუბუტიას განცხადებაში.